იმ შემთხვევაში, თუ დაგვაუწყდა ჩვენთვის საჭირო ობიექტი, რომელ პაპკაშია, ან არ ვიცით მისი ზუსტი სახელი, Windows-ი გვთავაზობს მის მოძებნას ჩვენთვის ცნობილი ინფორმაციის მიხედვით. ამისათვის სამუშაო იარაღების ბარში გვაქვს პიქტოგრამა Search. როგორც ხედავთ, ფანჯრის მარცხენა მხარეს გაიხსნა კიდევ ერთი ფანჯარა, სადაც Windows-ი გვეკითხება თუ რას ვეძებთ. აქედან ჩვენ შეგვიძლია მოვწებნოთ სურათები, აუდიო ან ვიდეო ფაილები. ვთქვათ, გვინდა მოვძებნოთ რაიმე მუსიკალური ფაილი. მაშინ მოვნიშნოთ Music. აქ კი მივუთითოთ სახელი. მაგალითად, სამბა. და დავაჭიროთ კლავიშას Search. ფანჯრის მარჯვენა მხარეს Windows-ი გვაჩვენებს ყველა იმ ფაილს, რომლის სახელშიც სიტყვა სამბა ურევია. თუ კი ჩვენთვის საჭირო ობიექტი უკვე ნაპოვნია, შეგვიძლია ძებნის პროცესი შევაჩეროთ Stop კლავიშით. Back კი დაგვაბრუნებს უკან და მოგცემს საშუალებას რაიმე სხვა ფაილი მოვძებნოთ.